ხო? რატომ მოხვდი, იცი? აი ის თქვენი განათლება, აი ის თქვენი პატიოსნება, ის თქვენი კარგი მიდგომა საქმის მიმართ, ამან მოგიყვანა აქ და კი ბატონო, იმუშავე, ყველაფერი გააკეთე იმისთვის, რომ ქვეყანასაც გამოადგე და ოჯახს და დარწმუნებული ვარ, ყველაფერს გააკეთე. მოგესალმებით, დაჩი ფერაძე და ბარბარა მახარაძე გაცნობებთ, რომ GB გრუპში გაიხსნა სპორტის სამართლის დეპარტამენტი. შესაბამისად, საფეხბურთო კლუბებს და ზოგადად კლუბებს, აგენტებსა და ათლეტებს გთავაზობთ სახელშეკრულებო მომსახურებას, ტრანსფერების ორგანიზებასა და წარმომადგენლობას სპორტის სამართალთან დაკავშირებულ დავებში. დიდი მადლობა. სიტყვა გადავცეთ ვის? ბარბარა მახარაძე დაასრულებს სპორტის მიმართულებით. ბარბარე, შენ ძალიან კარგი გოგო ხარ, აი იმდენად მინდა თქვენზე, თითოეულ თქვენთაგანზე ვისაუბრო, დრო არ გვაძლევს ამის საშუალებას, მაგრამ შენ რაღაც განსაკუთრებული გოგო ხარ. და დარწმუნებული ვარ, რომ ფეხბურთელი დედამიწის ზურგზე, სადაც არ უნდა იყოს და ხელშეკრულებას დადევს, ეს იქნება თქვენი დამსახურება, თქვენ უნდა დადოთ ეს ხელშეკრულება და მოусმინოთ. დიდი მადლობა გამოცხადებულ. კარიერა დაუცველი და ითანამშრომელ სპორტის სამართლის სპეციალისტებთან ერთად. დიდი მადლობა, კაი გოგო ხარ, ეს ძალიან კარგი მიმართულებაა. ზოგჯერ ფეხბურთელები მერე ჩვიან და ვერ აგვარებენ ხელშეკრულებაში რაღაც უწერიათ, გაურკვეველი რაღაცეები, ამიტომ დარწმუნებული ვარ, როცა ფეხბურთელი ხელშეკრულებას დადევს მილანში იქნება, თურქეთში, იტალიაში თუ ნებისმიერ ადგილზე, თქვენ გააკეთებთ ხელშეკრულებას და პასუხსაც აგებთ. მოდი, სიტყვა მივცეთ ოთარ მამულიას. მოგესალმებით, მე გახლავართ საერთო სპეციალიზაციის ადვოკატი და არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ არიან ადამიანები პენიტენციურ დაწესებულებებში, რომელსაც ჭირდება განსაკუთრებული ყურადღება და ჩვენი დახმარება და ამ შემთხვევაშიც თუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენს წინააღმდეგ იქნა განაჩენი უსამართლოდ გამოტანილი, გთავაზობთ ჩვენს სრულ მომსახურებას იმისთვის, რომ თქვენი სიმართლე დამტკიცდეს. ეს იქნება საერთაშორისო ექსპერტების შართულობით და ჩვენი მთელი რესურსი, კომპანიის რესურსი იქნება გამოყენებული იმისთვის, რომ თქვენი სიმართლე დამტკიცდეს. მადლობა. დიდი მადლობა. მოდი, ეს საკმარისია. კიდევ ერთხელ მინდა თელმა საქართველომ და იმ ადამიანებმა ნახონ მიწელოდება თუ ვინა ხართ თქვენ. ალბათ უკვე დღეიდან ყველა გნახავთ, ყველა გაიგებს თქვენს შესახებ.